წინა საარჩევნო გარემოა, გეძლევათ თუ არა საშუალება, რომ თქვენი ხმა მიიტანოთ დამამრჩეულამდე. გისმენთ ბატონო, ნუნდა თქვენიდან დავიწყოთ. საარჩევნო გარემოს რა შეეხება, როგორ ასპექტში არის ეს კითხვა, ეს ერთი ნაწილი არის, მაგრამ საარჩევნო გარემოზე ჩვენ გვქონდა იგივე ახლანდელი თქვათ მოქმედი ხელისუფლება თავის დროზე იყო, რომ უნდა შეცვლილიყო საარჩევნო გარემო, იმიტომ რომ 2012 წელს საარჩევნებამდე იყო საუბარი საარჩევნო გარემოზე შეცვლა, იმიტომ რომ ძველი ფაქტორები. Ანუ ჯერ ერთი თვითონ საარჩევნო გარემო არ შეიცვალა, იგივე ამომრჩეველთა რაოდენობასთან დაკავშირებით რომ შევხედოთ, იმიტომ რომ 3.7 მილიონი, ანუ 3.7 მილიონი, ანუ 3.7 მილიონი მოსახლე, ანუ ამომრჩე როგორ შეიძლება იყოს 3.4 მილიონი ამომრჩეველის. მე ვიძახი 18 წლის ასაკის და ზემოთ ვინც არის. ანუ ის რაც ადრე ეროვნულ ფორუმს დაყენებული ჰქონდა წარმოგონებული იდეა, ანუ წინადადება ის რომ მომხდარიყო შესაბამისი ბიომეტრიულად იგივე რეგისტრაცია საქართველოში ამომრჩეველთა, ეს არ განხორციელდა. არ განხორციელდა ამასთანავე იგივე ახალი თქვათ მოდელი, რომელიც ბოლო ეტაპზე იყო დაყენებული, თქვათ არ მიიღეს ის გერმანული მოდელი, რომელიც იყო საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით, იგივე მაჟორიტალურ და პროპორციულ სისტემებთან დაკავშირებული სამართლებრივი ნორმები. მაგრამ რაც შეეხება სხვა ახლა, რასაც უყურებთ, ერთია რომ მოსახლეობაში თუ იმ დასაქმებული არის, გარკვეული შიში მაინც არის და გარკვეული კი არა. უბრალოდ საჯარო შეიძლება ამას არ გამოხატავენ, მაგრამ გამოხატავენ უკვე სუბიექტურად, ანუ პრივატულ საუბრებში ამას აღარ მალავენ. ანუ ფაქტიურად ამ შემთხვევაში თვალსაზრისით ნაკლებად შეიცვალა, რა თქმა უნდა, ის შიშის ფაქტორი და გარკვეული განწყობა შემცირებულია, ფაქტიურად უფრო განელებულია, მაგრამ ცუდი ის არის, რომ ეს ფაქტორი მაინც არსებობს და გვესმის, რომ არის ასეთი ფაქტიურად მიმართვა და თქვა მათთან დამოკიდებულება, რომ ნებიან სიტყვაზე და იგივე შეხვედრაზე არ ვიცი, ალბათ ესეც არის და ეშინიათ კიდევა ზოგი კამერას ემალება ამ თვალსაზრისით. იყო ერთი შემთხვევა, როდესაც მივედით და როგორც კი კამერა გამოჩნდა, გარკვეული ნაწილი გავიდა და ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტორია და ამაზე არის უკვე რამოდენიმეჯერ გაიჟღერა უკვე მედიითაც, რომ ასეთი, იმიტომ რომ მიდის თქვა იგივე კორპუსის თავმჯდომარეებთან დასაქმებულებთან, რომ აი ამდენი ადამიანმა მოიყვანოთ, ამდენი ადამიანთან გარკვეულად პასუხისგებელი ხდები. უბრალოდ ცუდია ეს, როცა ქვეყანაში ეს ტენდენცია გრძელდება, იმიტომ რომ სამართლის განცდა, აი ტერმინი არის ხო, თავისუფლება სამართლის გარეშე არ არსებობს და არც სამართალი არსებობს თავისუფლების გარეშე. ანუ ურთიერთ უჩიერთ შეჩინდული მცნებებია ეს და ვერ აღშენდება ისე სახელმწიფო, რომელიც ჩვენ გვინდა. თუ ეს ფაქტორები არ გამოირიცხა საბოლოოდ, იმიტომ რომ თუ თავისუფალი აზრის გამოხატვის საშუალება არ იქნება, მე მაგალითად შეხვედრა მქონდა იმ დღეს, აი რა ის წარმომადგენლებთან საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით და იქ იყო ასეთი, მე მქონდა რეკომენდაციებთან დაკავშირებით, რასაც აძლევს ჩვენს ხელისუფლებას პერიოდულად, აი რა და კიდე ენდეა ის ეს არასამთავრობოები, მაგრამ მე მქონდა რომ ადრე იყო პუნქტი საარჩევნო ბიულეტინში, რომ არც ეს არ აძლევს ხმას. ესეც ერთ-ერთი მე ვფიქრობ გარკვეული გამოხატულებაა ჩემი დამოკიდებულების. მე ვფიქრობ არჩევანი ავიჩო აქე, თქვა ერთი თუ მეორე. მაგრამ კიდევ მე არც ერთი არ მინდა. ამ შემთხვევაში, ნუ ეს ჩემი სუბიექტურია და აქ პროგრამულად არ არის, მაგრამ მე ვიძახი, რომ ესეთი დამოკიდებლა, ადამიანს თავისუფლად უნდა შეეძლოს სრულად გამოხატოს ის, რაც სხვის უფლებას არ არღვევს, თავისი შეხედულება და რა თქმა უნდა გადაწყვეტილება. ბატონო, თქვენ ეთანხმებით ბატონი ნოდარის მოსაზრებებს? ბატონი ნოდარის მოსაზრებას ეთანხმები? დიახ. ანუ რაოდენობა ამორჩევდა რაოდენობაზე.